მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. ჩვენი მყოფებით ტარო სარხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ნათელი ენერგიების ტარო. ნათელი ენერგიების ტარო და შეიძლება კლასიკური ტაროც დავიხმარო, ასე რომ გავანცადო. Და ჩვენ ვისაუბრებ ასე თემაზე. დაბნეულობაში იმყოფებით. Როგორ მოიქცეთ? Სად არის გამოსავალი? Რას გარნახობთ სამყარო ტაროს ენით? ნახოთება. Არ იცით როგორ მოიქცეთ? Გარკვეულ სიტუაციაში იმყოფებით. Აბა შეხედოთ ერთი. Რა სიტუაცია ეს? Რას ეხება თქვენი დაბნეულობა? Აბა შევეკითხოთ ერთი. ნათელი ენერგიების ტარო როგორ ხედავს თქვენ სიტუაციას? Შევეკითხოთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Აგრეთვე გამოიწერეთ ტაროს არხი, ვინც ხართ ახლა ამ წუთში სტუმრის სტატუსით შემოსული. Გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ იყოთ სრულუფლებიანი ტაროს არხის სრულუფლებიანი წევრები, გამომწერები და თქვენ აღარ გამოგრჩებათ ჩემი არც ერთი ვიდეო, როცა კი ავტვირთავ მას ჩემს არხზე. Ესე იგი, ვსაუბრობთ რაზე? Საუბრობთ თქვენი დაბნეულობა და გამოსავლის გამოსავალი. Როგორ ხედავს ტარო გამოსავალს? Აი ამ დაბნეულობიდან როგორ მოიქცეთ? რანაირად მოიქცეთ? Rato ხართ დაბნეული? Საიდან მოდის ეს თქვენი დაბნეულობა და ასე შემდეგ. Მოდით ნახოთ. Ჯერ პირველ რიგში ტრადიციული შეკითხვა. Აუდიტორია როგორ ხასიათზეა ახლა? Ვინც მიყურებთ? Ვინც მიყურებთ? Აბა ნახოთ თქვენი განწყობა და რასთან დაკავშირებით არის ისეთი თუ ასეთი განწყობა თქვენი. Აბა ნახოთ თქვენი განწყობა, ნახოთ. Აქ ჩანს 6-იანის მონეტები. 6-იანის მონეტები და თქვენი ფიქრი. თქვენი ფიქრი ჩანს სავარაუდოდ სამკუთხედზე. Სამკუთხედი ხო იცით რასაც ნიშნავს? Როცა ურთიერთობაში მესამე პირია ჩართული და ის მესამე პირი ამღურებს წყალს აი ამ ურთიერთობაში. Ისე ღვთის მადლი ჩანს სამყარო თქვენკენ არის, თქვენ გიწყობთ ხელს უფრო მეტად აი ამ რაღაცა სიტუაციაში. Კარგით, შევეკითხოთ ახლა დანარჩენი შეკითხვები დავსვათ. Ესე იგი ძირითადად აუდიტორია, რომელიც მე ახლა მიყურებს, აინტერესებთ სიტუაციაში მესამე პირის ჩართულობა და რა უნდა მესამე პირს და რამდენად გამოვა თავისი ზრახვები, რამდენად გაიტანს რაღაც თავისას. აბა ნახოთ, ვერაფერად ვერ გაიტანს, იმიტომ რომ ღვთისშეწევნა თქვენკენ არის. ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ? Როგორ ხედავთ თქვენ? Აბა ნახოთ. Ტაროს გაშლა ქალბატონებისთვის. Აჰა. თქვენი ფიქრები, თქვენი ფიქრები მიდის. Როგორ ხედავთ თქვენ? Ანუ თქვენ როგორ ხედავთ? Მე კი არ მაინტერესებს აქ ის მეორე პირი, არამედ თქვენ როგორ ხედავთ ტარო. Თქვენ ხედავთ ასეთნაირად. Საითაც მიდის თქვენი ფიქრები. ეს არის აი შეუმდგარი რაღაცა მომენტში ჩამოუყალიბებელი ადამიანის ფიქრები. არ გეწყინოთ, მაგრამ თქვენ არ ხართ მზად აი ამ რაღაცისთვის, რაც თქვენ ფიქრები დაგიდით აი თავში. შეიძლება ეს იყოს სიყვარული, შეიძლება ეს იყოს კარიერა, შეიძლება ეს იყოს ის საკითხი, რასაც თქვენ ეჭიდებით. Არ ხართ თქვენ მზად ჯერ მაგ საკითხისთვის. Თუ რომანტიკულ ურთიერთობას განვიხილავთ, რომანტიკული ურთიერთობა იყოს ამ სიყვარულისთვის. Აი იცით როგორი რაღაცა? ხედავთ თქვენ ტარო როგორც არასერიოზულს აი ამ სიტუაციაში, გესმით? Აი ეხლა ამ ეტაპზე ხართ რაღაცა ძალიან აჟიტირებული და აი ეს გრძნობა რაც თქვენშია არ არის სერიოზული. თქვენ გონიათ რომ სერიოზულია, მაგრამ ეს მალე გაივლის, რაღაცა ზედაპირულია, გესმით? Რაღაცა ზედაპირული, აი როგორც მოხიბლული ადამიანი რაღაცა ესე, ინფორმაციულად, მხედველობით, სმენით, აი რაღაცა ესეთი. ბავშვს რომ მოეწონება რაღაცა და რო ატყდება დედა მიყიდე, აი ძალიან რომ მოეწონება რაღაცა და აი მერე რო ტირის და მიყიდეთ,
ai răgaz tkvenc ase bavshi uvitkhart, ai răgaza an vigatsa zalian mogtsont, ai zalian mogtsont. Magram tkven ar ufikrdebit ramdenad ghrma aris ai es grznoba. Aris zedapiruli geunebit ak chans, ai rogorc adamians ro mova utsvat ragatsa grznoba, erti nakhvit siqvaruli da es ar aris seriozuli gesmit, ar aris seriozuli es. Ეს არ არის სერიოზული და აი როი თქვენ ფიზიკურ დონეზეა. ფიზიკურ დონეზე სიყვარულია გესმით? ეს არ არის მენტალური და გულით სიყვარული. არა. სხვათაშორის ამაზე თქვენ გეფიქრებათ კიდევაც. თქვენი გადამეტებული ფიქრები ჩანს. აი აქ ამოვიდა სკანდინავიური იეროგლიფებიც. Runebis სახელწოდებით ალბათ გაგიგიათ, ხო? Ხო. Რაღაცა ესეთი სიტუაცია. Დეპრესია, ფიქრები გადამეტებული. Სამყაროს არ უყვარს ეს, ესეთი გადამეტებული ასე ვთქვათ, აი დეპრესიაში ჩავარდნა და ფიქრებში. Დაკიდებული კაცი, მოკლედ. Გაჩვენებთ, არ არის პრობლემა. Გაჩვენებთ, აი დაკიდებული ადამიანი, რომელსაც არაფერი არ აინტერესებს გარდა იმ ჩანაფიქრისა, რაც აქვს ჩაფიქრებული. Და სხვათაშორის, აი ამ ჩანაფიქრს რაღაცნაირად ართულებთ თქვენ. Იმიტომ რომ რაღაც მიყავთ ისეთ სიტუაციამდე, რომ აი რაღაცა გამოუვალი სიტუაცია. გამოუვალი სიტუაცია არ არსებობს შემოკარგებო. ყველაფრიდან არსებობს გამოსავალი. მოდით ნახოთ, შევეკითხოთ, აბა რას გირჩევთ თქვენ ტარო? Რას გირჩევთ სამყაროს? Უფროსად სამყარო რას გირჩევთ ტაროს ენით? აბა ნახოთ, რას გირჩევთ. აი უხეშად რო ვთქვა, როიციან ხოლმე ესეთი გამოთქმა, ატეხილია. აბადიეთ, მაგრამ აი ესე ჩანხართ რაღაც. არასერიოზულად ატეხილი ადამიანი. არ გაინტერესებთ სხვისი აზრი, არ გაინტერესებთ განსხვავებული აზრი. Холод ერთი რაღაცა გიტრიალებთ თქვენ. Ай ასეთ სიტუაციაზე ვიტყოდი, რომ თქვენ ხართ ენერგეტიკული ქანქარების ზეგავლენის ქვეშ მოქცეული. Анкесზე ხარ წამოგებული უბრალოდ. Аба ნახოთ გამოსავალი. გამოსავალი დაბნეული ხართ, დაბნეული ხართ და ай ამ გამოსავალს როგორ ხედავს? Ძალიან კარგი გამოსავალია, მითხა გითხრათ. Акат ჩანს რუნები, აი აქ თუ არის დაყირავებული ყველა რუნა. სკანდინავიურცი ისინი ნიშნები მაქვს ხედულობაში. Აქ უკვე ყველაფერი გასწორებული, სწორად წაღმა მდგომარეობაშია. Გამარჯვება, გაძლიერება, სურვილის ასრულება და რაც კი ცუდია, ის წარსულში რო გადადის, აი ესე. Აქ ჩახართ თქვენ როგორც ქურუმი ქალი. Რამის მიმართავთ მაგიას, არ გინდათ, არაფერს არ მიმართოთ. ლოცვის ძალა არის დიდი. ლოცვა, მეტი არაფერი, ან და ვიზუალიზაცია. ჩვენშია უფალი ხალხო, ჩვენში. ჩვენი სიტყვით სასწაულების მოხდენა შეგვიძლია. ლოცვის ძალას აქვს უზარმაზარი ენერგია. სადეთ არ გინდათ, ილოცეთ. არ გინდათ არავითარი ლოცვების წიგნი, თქვენი სიტყვებით წარმოთქვით გულით და სულით, რაც გინდათ რომ მოხდეს. Მოდით ნახოთ, ახლა მე არ გეუბნებით, რომ სასწაულები სასწაულებზე ილოცოთ არარეალურზე. Რაც ეხება საკითხს. Და ღმერთმა უკეთესად იცის, როგორ აასრულებს აი ამ თქვენს წადილს, ასე ვთქვა, თქვენს სურვილს. Რამდენად არის თქვენთვის აუცილებელი ესა თუ ის თქვენი სურვილი? Ქენი სურვილების ასრულება ჩანს შემოკარგო აქ და ღვთის მადლი. რაღაც ინტუიციურად გაძლიერებული ჩანხართ. Და მე მგონი რომ მაგიაზე და არ დაიხევთ უკან და აქ გირჩევთ თქვენ რომ მაგიას არ მოგიდოთ ხელი, იმიტომ რომ თქვენ თვითონ გაქვთ რაღაც ბუნებრივად ტელეპათიურად ენერგიების გაგზავნის უნარი. Разედაც ფიქრობთ იქ იმყოფებით, საერთოდ ეს აქსიომა. Разედაც ვფიქრობთ, რა სიტუაციაზედაც ვფიქრობთ, ვიზედაც ვფიქრობთ, იქ ვართ. Ამიტომ აკონტროლეთ თქვენი ფიქრები და სიტუაციები.
როცა ადამიანები წარსულზე ფიქრობენ, წარსულის ცუდ მომენტებზე, იქ იმყოფებიან და ძალიან ხშირ შემთხვევაში იწვევენ კიდევაც აი იმ სიტუაციებს ხელახლა, აწმყოში, ეხლანდელ დროში იწვევენ. Და მე უკვირთ, ვაიმე ვერაფრით ვერ გამოვედი ამ სიტუაციიდან, ვაიმე თითქოს მოჯადოებულ წრეზე დავდივარ. Რა თქმა უნდა, ივლით მოჯადოებულ წრეზე, როცა თქვენი ფიქრებით იზიდავთ იმ სიტუაციას, რაზედაც ფიქრობთ. Ესე იგი, თქვენი დაბნეულობა. Ნახოთ ახლა თქვენი დაბნეულობის დასასრული, როგორ ხედავთ თქვენი დაბნეულობის დასასრულს. ნათელი ენერგიების ტარო. Თქვენ მოლოდინის რეჟიმში ხართ, როდის მიიღებთ აი იმ რაღაცას, რაც ძალიან გულით გინდათ. Ნახეთ, მოლოდინის რეჟიმი. ელოდებით. Ელოდებ, ნუ აქ მამაკაცია ახლა გამოსახული. Ეს იშლება ქალბატონებისთვის. Თქვენ ელოდებით, როდის მიიღებთ, აი ნაყოფს როდის მიიღებთ იმ თქვენი, როგორ გითხრათ, თქვენ ჩადებული ენერგიისგან, რაც თქვენ გაგიკეთებიათ, რაც თქვენ გაგიციათ. Შეიძლება ეს იყოს ფინანსები, შეიძლება ეს იყოს გრძნობები, სიყვარული. Უბრალოდ გაინტერესებთ, ინტერესი კლავთ, ამისი სურვილი გაქვთ, რომ გამოხმაურება მიიღოთ კონკრეტული პიროვნებისგან, პასუხი, რომ გაქცეთ პასუხი აი ამ თქვენს გრძნობებზე, ეს რომანტიულ ურთიერთობებზე თუ ვისაუბრებთ. Თუ კარიერაზე ვისაუბრებთ, მაშინ თქვენი გაცემული აი ეს რაღაცა ფინანსები როდის გამოიღებს ნაყოფს, ანუ როდის გაურმაგდება, როდის გასამაგდება, როდის გაძლიერდებით ეკონომიურად, ფინანსურად, ან და კიდევ ჯანმრთელობის თვალსაზრისით თუ განვიხილავთ, მაშინ აი რასაც იტარებთ თქვენ მკურნალობას, როდის დადგება შედეგი, როდის გამოჯანმრთელდებით და ასე შემდეგ. აი ეს არგანი არის მოლოდინის რეჟიმი. Da, ვნახოთ და სხვათა შორის იცით რა არის? Აი ვიზუალიზაციის ტექნიკას იყენებს ეს ადამიანი. ვიზუალიზაცია ამ შემთხვევაში თქვენ გამოგადგებათ. წარმოიდგინეთ თქვენი თავი უკვე ასრულებული და დასრულებულია ეს პროცესი, რაც თქვენ გინდათ. Და თქვენი თავი წარმოიდგინეთ ამ სიტუაციაში. შეიგრძენით. Თლიანად შეიგრძენით, აი სულით, ხორცით შეიგრძენით უკვე თქვენი სიხარული, თქვენი კმაყოფილება აი ამ სიტუაციაში. Ეს არის ვიზუალიზაცია. აი ასეთი ტექნიკები, ასეთ ვიზუალიზაციის ტექნიკა დღეში რამდენჯერმე შეგიძლიათ. Შეიძლება აი რა საქმესაც აკეთებთ, ან აუთოებთ, ან სადილს აკეთებთ, ან სადმე მიდიხართ, სულ იფიქრეთ აი ამაზე, რომ განხორციელების შემთხვევაში, აი ამ თქვენი ჩანაფიქრის განხორციელების შემთხვევაში, როგორ იმოქმედებს ეს თქვენზე, როგორი განწყობით იქნებით და როგორი იგრძნობთ თავს. Აი წარმოიდგინეთ. Ხო იცით უკვე, რომ აი ეს თქვენი ჩანაფიქრი იმ თქვენ ჩანაფიქრზე რა რეაქცია გექნებათ. ეს ხო იცით უკვე, არა? აი ეს რეაქცია უნდა გამოიწვიოთ წინასწარ და ეს თქვენ დაგეხმარებათ, რომ მოიზიდოთ აი ეს მომენტები, მოიზიდოთ და მოიყვანოთ ახლოს. Კიდევ და კიდევ შეგახსენებთ, წარსულის უარყოფით ფიქრებს თავი დაანებეთ და აი ასეთი ვიზუალიზაციის ტექნიკას დაეუფლეთ. Სულ იმას გეუბნებით, რომ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები ჩვენ თვითონ ვართ თქო და იყავით თქვენი ცხოვრების რეჟისორი. დაწერეთ სცენარი, მაგალითად, გაწერეთ მთელი თვის გეგმა, რა უნდა გააკეთოთ ამ თვეში. დასახეთ მიზანი, რომ დაწერთ ფურცელს, აი მაგალითად, უნდა გავაკეთო ეს, რაღაცა კრეატიული იდეა მოგივიდათ, ხო? აი მაგალითად, ეს უნდა გავაკეთო ამა და ამ თვის 16 რიცხვში, ხო? თქვენ უკვე ფიქრობთ, აი უკვე დაპროგრამებული ხართ იმ 16 რიცხვისთვის, რომ 16, მაგალითად, მაისს, ისე ვიცახი მაგალითისთვის, მაგალითად, 16 მაისს უნდა დავიწყო აი ეს საქმე. Და ეს საქმე მე მომიტანს წარმატებას. ზუსტად 16 რიცხვში თქვენი, აი ქვეცნობიერი შეგახსენებთ. შეგახსენებთ, რომ თქვენ 16 რიცხვისის უნდა დაიწყოთ ის საქმე. Და თან ეს საქმე, რომ წარმატებასაც მოგიტანთ, აი ისე. გესმით, ხო? აი ეს არის ვიზუალიზაცია. ასე რომ გააკეთეთ ესე. და იყავით თქვენი ცხოვრების რეჟისორები, ჭკვიანი რეჟისორები.
Vnahot, aba, randinat gajris aes metodit quens hovrebashi, vnahot. Randinat gajris aes metodit quens hovrebashi. Ai nahet, ak chanser vianis monetebi. Ibatono. Iact iurep, mireb kidevacedex. Ariact iurep, vera persat ver mireb. Radkmaunda, tu ese vici debit, da pehi pe gada debuli, vera persat ver mireb, tu esia. Tu iact iurep, tu imușaveb. Da, elementarul tu gag etept ai am zalien martiv metods, vizualizatis metods, da tamplius activuroba sa tam adept, ratkmau da tkvenis survilis asrulebis șansebi gaizrdeba sulu pro da upro metat. Eciui arge pare bodet, agashi. Dat este targirat, dat este. Esia ce muc arge po ese, gamodit arsulis ესეთი უარყოფითი ფიქრებიდან და აი ასეთი ვიზუალიზაციის ტექნიკით იცხოვრეთ. Იცით, ეს საინტერესოც არის. Საინტერესოც არის, როცა ვიზუალიზაციას ჩართავთ, ხო? Უკვე იძულებული გახდებით, რომ თქვენ გახდეთ კრეატიული, რომ რაღაცეები გეგმები შეიმუშაოთ თქვენ ცხოვრებაში. Და რომ დაწერთ აი ფურცელზე, რომ მე მაგალითად მე უნდა გავაკეთო აი ამ და ამ რიცხვში უნდა დავიწყო ეს საქმე. Da, ეს საქმე მომიტანს დიდ მოგებას და მართლაც ესე იქნება. Დაიწყებთ ამ და ამ რიცხვში თქვენ საქმეს და მოგიტანთ ეს საქმე დიდ მოგებას. Იმიტომ რომ მუხტი დევს უკვე აი იმ რიცხვში. Მიხვდით ხომ? Მუხტი ენერგეტიკული მუხტი არის ჩაპროგრამებული აი იმ რიცხვში. Აი ესე მუშაობს კვანტური ფიზიკა. Კარგით, ნახოთ ახლა დაბნეულობაზე ვსაუბრობდით, ხო? დაბნეულობა. Dabneulobis gafantua, abam nahot, dabneulobis gafantua. Ra kargi karti amovida, ra magari karti amovida. Ama shekhedet, dabneulobis gafantua, ratkma unda, kvertkhebis tuzi amovida. Survilebis asruleba. Zustat, ai vertski vinatrebdi, ai ar vici, amistanak artis, ese igi, tkveni dabneulobis gafantua, ratkma unda, gaifanteba tkveni dabneulobats, imito ro tkveni survili ubraud asruldeba. Tkven shegiziliat tavisulbat imokmedot vizualizatsiis teknikit, es zalien saintereso da zalien gamugadgebat, damijeret me tkven, da meore printsipi ro gamokhvidet tsarsulis negativuri fikrebidan, es meore, da mesame, rom iaktivurot. Ar dacidet, i aktivuret. Ცხოვრებას უყვარს აქტიური ადამიანები. Და არა მოფიქრალი. Იფიქრეთ თქვენს მომავალზე, თქვენს კარგ მომავალზე, თქვენს გეგმებზე. Ვიზუალიზაციით. Თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების რეჟისორები. Დაიმახსოვრეთ. Და სცენარისტები. Როგორ სცენარსაც დაწერთ, აი ისეთი ცხოვრება გექნებათ. Ხვალზეკ, ერთი თვის მერე, ერთი წლის მერე და ასე. Ასე შემდეგ, მომავალში. Შეგიძლიათ დასკრინოთ ეს, ესეც შეგიძლიათ, ესეც შეგიძლიათ. Სამი არგანი. Პროგრამა შედგა. Ნახეთ რა ულამაზესი კარტია თანაც. Ნათელი ენერგიების ტარო. Კიდევ და კიდევ მინდა გავიხსენო ასეთივე ენერგიების მატარებელმა ქალბატონმა მაჩუკა ეს ტარო. Და მე ყოველთვის მეხსომება ეს ქალბატონი. Ესე. Didi madloba, kidev ertkhel, didi madloba. Imitom rom tkveni nachukari taro alamazebs sheliba itkvas, ai am sajaro gashlebs kalbatono. Alamazebs. Didi madloba. Da adamianebs abetnierebs, rats tavaria. Ხო, ჩემო კარგებო, აი შეგიძლია დასკრინოთ ეს სამი არკანი პროგრამა, როგორც მიიღოთ თქვენი სამომავლო პროგრამა. Აბა თქვენ იცით როგორ გამოიყენებთ ამ რჩევას, ამ პროგრამას თქვენი აქტიურობით, რა თქმა უნდა, მარტო ეს პროგრამა არაფერი არ იქნება, თუ თქვენ არ რეაქტიურებთ. Გაითვალისწინეთ ჩემი რჩევები, გაითვალისწინეთ ტაროს რჩევები და თქვენ ნახავთ როგორ იქნებით, როგორი გამოფილი იქნებით. Ასე ჩემო კარგებო, დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ ისმინეთ, თქვენ იმყოფებოდით ტაროს არხზე. Da, ვისაუბრეთ რაზე? Თქვენი დაბნეულობა. Ამ დაბნეულობიდან გამოსვლის საშუალებები, ხო? Და რა გირჩიათ ტარო?
ragi uprosorat ragirchiat samparom taros sashualebit. Gamoxatet tkveni madlireba videos kvemot daalaiket daazgabet titulo tkveni laiki auchilebelia pirvel rikshi tkventvis rogorc am informatsiis mimghebtatvis rom am programa mimushaos chemtvis rogorc samotivatsiot da taros arxis წარმატება განვითარებისთვის, რა თქმა უნდა, ტაროსთვის. Რა შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, სადაც გნებავთ. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. აი ესე იქნება ტარო და თქვენ შეეკითხებით და მიიღებთ პასუხებს და მე გაჩვენებთ თითოეულ არკანს. თითოეულ არკანს გაჩვენებთ, რომელი არკანი რას ნიშნავს, იქვე აგიხსნით. ასე რომ ჩემო კარგებო, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ar maxos tu și gaxenet ce-mi telefonis numere 599 577 343. Vimeoreb 599 577 343 da santelit chaiçva. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.